ოპა! სიცოცხლე. წავიდა ილო. Let's go guys. ჩემ ძმას სიცოცხლე, წარმატებები ბიჭებო, ღმერთი თქვენკენ ბიჭებო. God bless you guys. Yes, I got you. Let's go. რამ მაშინ Por favor. შენ Por favor, შემოგელო ჩემი. სასწაული სასწაული. Thank you for your help. I'm sorry. შენ როდის ადიხარ ზებით? მე ჯერ არა ძმა. ადი დალეწავ რა გინდა. გეუბნები არ ჯერა. გენაცვალე. მადლობა ძმა ყველაფრის თქვენს თქვენს. რას ლაპარაკობ რა მადლობა მადლობა შენ. ისეთი კაცი რო სასწაული. შენ შემოგელო ჩემი და დე მაშინ ბრო. სამი ესეთი ლეგენდა ჩემს მეტი გათიშე ძმა ჩარლზ ოლივერა, მაცალოვე, ვოლკანოვსკი სასწაული. შენ შემოგელო ჩემი. ამაყობ შენ. Ez non era para la foto. Por favor, Yeah. აუ არა We can take photos. გამარჯობა ჩემპიონო. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად შენ? მეც კარგად. გილოცავ ჩემპიონო, გილოცავ. მაგარი კაცი ხარ. შენ გენაცვალე. აქ რო ბიჭი ხარ. მადლობა ძმა. შენ გენაცვალე. მაგარი ბიჭი ხარ. ე brother. Hugo, Ilya knockout, Charles Oliveira. Can Ilya knockout? How? Can you show me how knockout? ყოჩა. მას ეგათიშა ილიამ და მერე ყავა დალია. მაგარი. ილია ძალიან მაგარი. ილია თუ არ ხო. მაგარი კაცია ძმა. შენ გამარი. გამარჯობა მეგობრებო. ეს ხო არის პატივსაცემი ადამიანი. ზაზა ბატონიძე და თოფურია. ილიას მამა, მშობელი, გამზდელი, გენაცვალე. ილია თოფურიას ძმა, ალექსანდრე თოფურია, შენ გენაცვალე ძმაო, ძმა, მწვრთნელი, მენტორი, უფროსი ძმა, შენ გენაცვალე, მაგრამ ეხა მთავარი რა არის? ნუ რა თქმა უნდა, მადლობა მშობლებს, მადლობა ძმას და ქართულ გენეტიკას გენაცვალეთ, მაგრამ მთავარი ბატონო ზაზა, ეს კაცი მაქს ჰოლოვეიც იყო. ვოლკანოვსკიც იყო. და პედიც და ეხა პედიც გახდება? ეხა ჩარლზ ოლივერა ხო იყო სპარინგ პარტნიორი. მოკლედ გურამ ქუთათელაძე იყო ყველა სპარინგ პარტნიორი ილიასთვის რა. და გურამ შენ გენაცვალე ძმაო. მადლობა რომ ილიას მე.